პირველი რიგში, რაც მინდა თქვა, ეს არის ის საკითხები, რომელიც შესწავლილი უნდა იყოს გარემოს ზემოქმედების შეფასების ანგარიში. კერძოდ, თუ ეკონომიკური კუთხით წავალთ, ეს შეფასებული უნდა ყოფილიყო დანახარჯებისა და სარგებლის ანალიზი პროექტის ქვეყნისთვის, ანუ ეგერზოდებული cost benefit ანალიზი, რათა რეალურად გვემჯელა რა ზიანის და რა სარგებლის მომტანი არის პროექტი ზუსტად აი ამ საკითხებზე, მათ შორის დასაქმების თვალსაზრისით და ასე შემდეგ. წარმოდგენილი არის ძალიან ზოგადად ყოველგვარი გაანალიზების გარეშე ინფორმაციები თითქოს ახაც ეს პროექტი სარგებლის მომტანია დასაქმების კუთხით და ასე შემდეგ, მაგრამ რეალურად გაანალიზება და შედარება და შედარებითი ანალიზი იგივე იმ ზიან და რა ზიანსაც ეს პროექტი, რა ზიანსაც ეს პროექტი აყენებს ბუნებრივ და სოციალურ გარემოს წარმოდგენილი არ არის. ნაკლოვარებები რა ამ გეზეში რაც აქვს, პირველ რიგში რაც უნდა თქვა, მოიცავს უამრავ დაკოპირებულ თავებს და ქვეთავებს სხვა გარემო ზემოქმედების შეფასების ანგარიშებიდან. ძალიან დაკოპირებული არის კუმულაციური ზემოქმედება, ანუ ერთობლივი ზემოქმედება ამ პროექტის, სხვა დაგეგმილი პროექტების და ამ რეგიონში არსებული სხვა პროექტების ერთობლივი ზემოქმედება ბუნებრივ და სოციალურ გარემოზე. კუმულაციური ზემოქმედების თავი პირდაპირ, ვთქვა, სიტყვასიტყვით არის გადმოტანილი მესტიაჭალა ჰესის გარემო ზემოქმედების შეფასების ანგარიშიდან. და ახლა რომ წარმოვიდგინოთ, აქ არ უნდა არის საჭირო იყო ექსპერტი და რეკოდე ამ საკითხში კარგად, რომ პანკისის ხეობაში, ანუ კახეთში, დაგეგმილი ჰიდროელექტროსადგურების ერთობლივი ზემოქმედება ბუნებრივ და სოციალურ გარემოზე არ შეიძლება და ვერ შეიძლება იყოს ერთი და იგივე, რაც თქვათ მესტიაჭალა და ზემოსვანეთში დაგეგმილი ჰიდროელექტროსადგურების ან სხვა ინფრასტრუქტურული პროექტების ზემოქმედება ზემოსვანეთის ბუნებრივ და სოციალურ გარემოზე. თუ ჩაიხედებით, შეცვლილია მხოლოდ დინარის სახელწოდებები და პროექტის სახელწოდება, დანარჩენი წერტილმძიმით არის გადმოტანილი ხადორის სამის გარემო ზემოქმედების შეფასების ანგარიში. გარდა ამისა, გადმოტანილია და დაკოპირებული არის იგივე ბიომრავალფეროვნების საკითხები და გაკეთებული არის აბსოლუტურად აბსურდული და პირდაპირ ყოველგვარი დაუსაბუთებლად არის შეფასებული, რომ თურმე ამ პროექტს არ ექნება არანაირი ზემოქმედება თევზების სახეობებზე და მდინარის ეკოსისტემებზე. არადა ამ პროექტში ტოვებენ 10% და ჩვენ უკვე ხადორი 1 და ხადორი 2 ჰესის შემთხვევაში უკვე ვნახეთ, რომ მდინარე ალაზანი არის ფაქტობრივად წყლის გარეშე დარჩენილი და აქ საუბარი თევზების გადარჩენაზე მდინარე ეკოსისტემისთვის მიყენებულ მინიმალურ ზემოქმედებაზე სასაცილოა. კახეთში, ვთქვათ, სხვა რეგიონ დასავლეთ საქართველოსგან განსხვავებით, სოფლები აი სწორედ თავარ მდინარეებზე არიან დამოკიდებული და მათ შორის პანკისის ხეობა სწორედ მდინარე ალაზანზეა დამოკიდებული, როგორც სასმელი წყლის თვალსაზრისით, ასევე სარწყავი წყლის თვალსაზრისით და ორივე ამ შემთხვევაში ხადორის სამის და სხვა დაგეგმილი ჰესების აშენების შემთხვევაში ერთ-ერთი სერიოზული საფრთხე, რასაც ადგილობრივები ხედავენ, სწორედ აი ამ ზემოქმედებას ეხება, იმიტომ რომ ისინი ძალიან კარგად ამჩნევენ ხეობის თავში, თუ როგორ აღარ დარჩა მდინარეში წყალი. შესაბამისად, ადამიანები, რომლებიც ამ წყალზე არიან დამოკიდებულები, როგორც სარწყავად, ასევე სასმელად, ვარაუდობენ, რომ ჰესის აშენების შემთხვევაში აღარ იქნება საკმარისი წყალი აღარც მოსარწყავად და აღარც სასმელად. და ავტომატურად უარგის გახდის და შეუძლებლად გახდის ამ სოფლებში ცხოვრებას, ხო? ამიტომაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საფრთხე, რა საფრთხეებით დეტალურად უნდა შეფასებულიყო და გამოკვლეულიყო პროექტში, სწორედ აი ამ საფრთხეებს უკავშირდება. მაშინ, როდესაც გარემო ზემოქმედების შეფასების ანგარიში ვკითხულობთ, რომ თურმე ამ პროექტს არანაირი ზემოქმედება არ ექნება არც ასფალტ და არც აირიგაციო დანიშნულებით წყალზე. როგორ შეიძლება ვენდოთ ასეთ გაკეთებულ, უბრალოდ თითო წინადადებით ჩაწერილ კვლევას, როდესაც ჩვენ მაგალითად შუახევი ჰესზე ვნახეთ, რომ ზემო აჭარაში, რომლებიც და ის სოფლები, რომლებიც ვერასოდეს ვერ წარმოიდგენენ, რომ წყლის გარეშე დარჩებოდნენ, პირიქით და ზოგადად ჭარბწყლიანი ტერიტორიები იყო ფაქტობრივად, უამრავი შენაკადებით, რომელიც მათ სოფლებში ჩამოედინებოდა, შუახევი ჰესის აშენების შემდეგ ეს წყაროები სრულად დაშრა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაც არ არის შეფასებული ამ პროექტში, ეს არის ზემოქმედება ტურიზმზე. იმიტომ რომ ეს ტერიტორია და საერთოდ ეს სოფლები აქვს საკმაოდ დიდი პოტენციალი ტურიზმის განვითარების და ეს ტურიზმი ყოველწლიურად ვითარდება ისედაც, რაზეც მეტყველებს იგივე ამ სოფლებში გახსნილი გესთაუსების რაოდენობა. და იმ შემთხვევაში, თუ მდინარეში წყალი აღარ დარჩება, ის ხეობები სრულად განადგურდება,
რა თქმა უნდა, ზემოქმედება ამ პროექტს და დაგეგმილ პროექტებს ექნება ტურიზმზეც. ერთ-ერთი პრობლემური საკითხი, რის გამოც ეს ადამიანები აპროტესტებენ ამ ჰესების მშენებლობას, უკავშირდება სწორედ ამას. ხოლო ის დაპირებული დასაქმება და დასაქმების შესაძლებლობები ყველამ ნახა ადგილობრივ მოსახლეობას გულისხმობ, თუ როგორ დასაქმდნენ, რამდენი დასაქმდნენ და რამდენი ხნით, იგივე ხადორი ერთი თუ ხადორი ორი ჰესის შემთხვევაში და რა იყო მათი ეს თქვით ხელფასები, ანუ გასამრჯელო ამ დასაქმებაში, რაც იყო პრაქტიკულად დროებითი სამუშაო ადგილები და ეს არ იყო რაღაც გრძელვადიანი მუდმივი რაღაც მაღალანაზღაურებადი პოზიციები. აქედან გამომდინარე, ეს ადამიანები ფიქრობენ, რომ და ამიტომაც აპროტესტებენ, რომ ეს დროებითი სამუშაო ადგილები ნამდვილად არ ღირს, თქვათ, იგივე იმ გრძელვადიანი შემოსავლების დაკარგვათ, რასაც უქადის ეს პროექტი ამ სოფლებს. იგივე თუნდაც მდინარეში წყლის არ დატოვებით და საცხოვრებელი გარემოს გაუარესებით, ლანდშაფტის გადადგურებით. მე მგონია, რომ აქ იკვეთება საკმაოდ მაღალი წრეების გარკვეული ტიპის კორუფციული ინტერესები. სხვაგვარად შეუძლებელი ავხსნათ ის, რომ ის 82 ჰესი, რომელზეც ამ წუთში გაფორმებული არის მემორანდუმები და რომელშიც მთავრობა იძლევა გარანტიას, რომ ის შეისყიდის აუცილებლად ამ ჰესების მიერ წარმოებულ ელექტროენერგიას. გარდა ამისა, მთელ რიგს შემთხვევებში ის აზღობს სხვადასხვა ტიპის რისკებს, მაგალითად ჰიდროლოგიურ რისკებს, გეოლოგიურ რისკებს. არსებობს შემთხვევები, მაგალითად ნენსკრაჰესის შემთხვევაში, როდესაც მთავრობამ პრინციპში სახელმწიფო გარანტია გასცა ჰესზე, თუმცა იმიტომ, რომ ამას სახელმწიფო გარანტია არ ქვია, ის არ გასულა პარლამენტში და არ მომხდარა ამ გადაწყვეტილების რეალური განხილვა. თუმცა ჩვენ ვკითხულობთ სავალუტო ფონდის დასკვნაში, რომ ის ფაქტი, რომ საქართველოს მთავრობა იმ შემთხვევაში, თუ პროექტი არ იმუშავებს ნენსკრაჰესი, ამ შემთხვევაში უკან გამოისყიდის ამ პროექტს და 800 მილიონს გადაუხდის კრედიტორებს, ხოლო თვითონ კომპანიას, ვინც ახორციელებს მოგების გადასახადს მისცემს, ეს აბსოლუტურად გამოდის ყველანაირი ბიზნესის განვითარების სცენარებიდანაც კი. ამ ხელშეკრულებების დიდი ნაწილი ხელმოწერიალი არის ჩვენი ენერგეტიკის მინისტრების მიერ და ნორმალურ სახელმწიფოში პროკურატურა დაინტერესდებოდა, რატომ აწერდნენ ენერგეტიკის მინისტრები და რატომ იძლეოდა საქართველოს მთავრობა, რატომ აძლევდა მათ საქართველოს მთავრობა მანდატს ასეთი ხელშეკრულებების ხელმოწერისთვის. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანას ჰქონდეს ენერგეტიკული სტრატეგია, რომელიც არ გაგვაჩნია. სწორედ ამ ენერგეტიკულმა სტრატეგიამ უნდა განსაზღვროს, რა ტიპის ალტერნატივები იქნება ჩვენთვის ყველაზე მომგებიანი. თუ ვლაპარაკობთ ალბათ მაინც უფრო ალტერნატიულ ენერგიებზე, ჩვენ ძალიან ხშირად გვესმის, რომ ალტერნატიული ენერგიები უფრო ძვირია, ვიდრე თქვათ იგივე ჰესები, რაც ბოლო 10 წლის განმავლობაში სრულიად შეიცვალა. მაგალითად, ქართლის ქარის ელექტროსადგური, ყველამ ვიცით, გორისკენ ვინც მივდივართ ხოლმე, ერთ-ერთი ბოძი გამოიმუშავებს, არის სიმძლავრით 3.5 მეგავატის. და რო წარმოვიდგინოთ, ეხა ხო შედარება, ეს ხადორი 3 ჰესი არის 5 მეგავატი სიმძლავრის. პრაქტიკულად გამოდის, რომ ორი ბოძი გაცილებით უფრო მეტს გამოიმუშავებს, ვიდრე ხადორი 3. იგივე დეფიციტურ პერიოდში, როდესაც საუბარია ენერგოდამოუკიდებლობაზე, ანუ ენერგოდეფიციტი ჩვენ გვაქვს სამწლის პერიოდში, როდესაც მდინარეებში არ არის წყალი, სწორედ ქარის სადგური წარმოადგენს იმ ალტერნატივას, იმიტომ რომ ზუსტად იმ დროს იმატებს, ასე ვთქვათ, ქარის სიჩქარეები, ანუ ასე რომ ვთქვათ, ციხშირე, როცა ქვეყნის ენერგიო სისტემას ჭირდება დამატებითი ელექტროენერგია. მაშინ, როდესაც ხადორი 3 ჰესმა ზამთრის განმავლობაში საერთოდ ვერ გამომუშავოს ვერანაირი ელექტროენერგია. ამიტომაც, როდესაც ამ დროს გარემოს ზემოქმედების შეფასების ანგარიში სრულიად უბუდობელყოფილია ესეთი ტექნოლოგიური ალტერნატივები, ნუ აღარაფერს აღარ ვამბობ მზის ელექტროსადგურზე და ასე შემდეგ, ეს უკვე დაბადებს დიდ ეჭვს, რომ ზოგადად არც ინვესტორს და ამ შემთხვევაში არც გადაწყვეტილების მიიღებს სამინისტროებს, არანაირი მას პრიორიტეტებში არ შედის ახალი განახლებადი ენერგიების ათვისება.
სასამართლოსგან ჩვენ დავის გადაწყვეტამდე მოვითხოვთ ასევე მშენებლობის ნებართვების მოქმედების შეჩერებას. იქიდან გამომდინარე, რომ თუ რეალურად მოხდება დავის გადაწყვეტამდე მშენებლობის დაწყება, ეს განაპირობებს უკვე არსებული გარემოსთვის ზიანის მიყენებას და შემდგომში უკვე ამ საკითხზე დავის ნებისმიერი სახით გადაწყვეტა აღარანაირ შედეგს არ დააყენებს. ჩვენ ასევე გსურს სასამართლოს ვაჩვენოთ, რომ ეს არ არის ინდივიდუალური კონკრეტული შემთხვევა, რომელიც შეეხება პანკისის ხეობას. სასამართლო დავა იქნება პრეცედენტული სხვა ეკოლოგიური დავებისთვის და ის რეალურად გამოავლენს სასამართლოს შეხედულებას ამ პროცესში არსებული აღმასრულებელი ხელისუფლების პოლიტიკის კანონიერების თაობაზე. წინააღმდეგობა ხდება იქ, სადაც მოსახლეობას ესმის რა პრობლემები შეიძლება ამან მოიტანოს და როგორ შეიძლება ეს იყოს აცილებული. აი ესე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თემმა უბრალოდ კი არ შეეწინა აღმდეგოს, არამედ იცოდეს რატომ ეწინა აღმდეგება, რომ ეს არის არა მათი კონკრეტული ადგილის წინა აღმდეგობა, არამედ ამას სარგებელი მოაქვს ქვეყნისთვისაც. ჩვენი მთლიანად ეკონომიკური პოლიტიკა მორგებულია მხოლოდ და მხოლოდ კერძო ბიზნესზე და არავითარ ყურადღებას არ აქცევს საზოგადოების ფუნდამენტურ უფლებებს, განსაკუთრებით ჩვენთვის მაგალითად აი ახალი ასე ვთქვათ ჩვენმა მოძრაობამ ასე ვთქვათ მუშაობა დაიწყო ამ მიმართულებით, ეს არის უფლება ბუნებრივ რესურსებზე, რომელიც მიგვაჩინა კოლექტიური და ფუნდამენტური უფლებაა ადამიანებისთვის. ადამიანები კოლექტიურად ფრობენ სამყაროს და პლანეტას და არც ერთ კონკრეტულ პიროვნებას ზედმეტი არ მიუძღვის იმ რესურსების ფორმირებაში, რომელიც გარემოს შექმნა ასე. ჰესების მშენებლობის დროსაც არ არის გათვალისწინებული აი ეს კოლექტიურობის საკითხი და შესაბამისად აი ეს კოლექტიური საკუთრება, რომელიც არსებობს დედამიწაზე, მხოლოდ და მხოლოდ გარკვეული ადამიანების ხელში ხდება. და ეს გარკვეული ადამიანები შესაბამისად რაღაც კონკრეტულ კავშირებში არიან სახელმწიფო სტრუქტურებთან და როგორც საბოლოო ჯამში ისე ნეოლიბერალურ პოლიტიკას მივყავართ, არის შეზრდილი ერთმანეთში ბიზნესი და პოლიტიკა. შეგვიძლია დავარქვათ კორუფციული, შეიძლება ხა პირდაპირ ფულის აღებას არ ქონდეს კავშირი, მაგრამ თავისი არსით არის აღებმიცემობა. მივყავართ იმასთან, რომ საზოგადოებაში ეს პროცესი იწვევს უკმაყოფილებას, იმიტომ რომ ამ ადამიანებს, რომლის საკუთრებაც არის ეს ტერიტორია, ეს რესურსიც, არაფერს არ ეკითხებიან ამ რესურსის ბედთან დაკავშირებით. შესაბამისად, ეს ადამიანები გრძნობენ ამას და თავიანთ უფლებას იცავენ რესურსზე. კერძო კომპანიებს უპირისპირდება საზოგადოება და სახელმწიფო ამ დროს არის კერძო, ასე ვთქვათ, მესაკუთრის მხარეს და არა, ანუ კერძო ასე როგორ ვთქვა, კერძო სექტორის მხარეს და არა საზოგადოების მხარეს და შესაბამისად იქნება ესეთი პროცესი. ჰესები, სადაც შენდება, როდესაც გარემოს დამცველები, მწვანეები და სხვადასხვა აქტივისტები მოუწოდებენ ხელისუფლებას რო და კომპანიებს, რომ იქ ეს მშენებლობა არ დაწყებულიყო, სადაც დაიწყო თითქმის ყველგან ჰესებს აქვს პრობლემა. აჭარაში, ხევში, ანუ ხევში ვინც ააშენა ჰესები, რომელთა ზარალიც მერე ნაწილობრივ არ აღაურა სახელმწიფომ, თუ მთლიანად არა, იგივე ადამიანები აშენებენ ჰესებს პანკისში, სადაც ну ისედაც ეს მდინარეს ფაქტიურად მოხდება მილებში და აღარ ექნება წდომა, აი როდესაც ვაპარაკობთ კოლექტიურ უფლებაზე, რესურსზე, წდომა არ ექნებათ ადგილობრივებს. რა თქმა უნდა, ტურიზმის გარდა მანდ სხვა საკითხებიც არის წამოსაწევი და რასაც სვანები თავითაც ამბობენ, რომ ალტერნატიული განვითარების გეგმები ეკონომიკური. მაგრამ აი ზუსტად ეს არის ჩვენი სახელმწიფო პოლიტიკის და ზოგადად აი ამ შინაარსის პოლიტიკის, ეკონომიკური პოლიტიკის ნაკლი, რომ ის არ უთანხმებს საზოგადოებას არაფერს, პლუს არ ცდილობს შექმნას ახალი. ამითი გამოდის ის, რომ როგორც მაგალითად ასევე ტყიბულში ხდება, სხვა ადგილებში ხდება, ძირითადად ეს რეგიონები დამოკიდებულებია საწარმოებზე, რომელთა გარდა მათ სხვა ალტერნატივა არ აქვთ. ან ისეთ საქმიანობაზე, რომელზეც შეიძლება მერე სახელმწიფო მოედაოს. ეს არის მიზანმიმართული ქმედება საბოლოო ჯამში კომპანიების და ზოგადად აი ამ ლოგიკის პოლიტიკის, რომ ადამიანები ისე ანუ ჩახუთოს, რომ მათ სხვა გზა არ დარჩეთ, ან კომპანიასთან ითანამშრომლონ, ან საერთოდ დატოვონ ის ტერიტორია და იქ მერე ჰესები მარტივად ააშენონ.
ესეთი ამოწოვა, ასე ვთქვათ, რესურსის პატარა მცირე ქვეყნებიდან, სადაც სხვა ბიზნესი არ ვითარდება, სხვა ასე ვთქვათ, მიმართულების ინდუსტრია არ არსებობს, არის ყოველთვის დამღუპველი და კარგად ჩანს მაგალითად RMG-ის შემთხვევაში, როდესაც მაგალითად ოქრო დიდი რაოდენობით გადის, მაგრამ საზოგადოებაში მისი ასე სიკეთეები საერთოდ არ ჩება და პირიქით უარესია, იმიტომ რომ დაბინძურება, მაგალითად ჩვენ ორგანიზაციამ ჩაატარა ეს კვლევა და იქაც ჩანს, რომ აი დაბინძურება არის გაცილებით მაღალი, ვიდრე მაგალითად რამდენიმე წლის წინ იყო. ეს პროცესი საერთოდ მოწყვეტილია დემოკრატიას. Да, შესაბამისად ის შეთანხმებებიც, რა შეთანხმებებიც იდება ისე ქართულ კომპანიებთან არის ინგლისურ ენაზე, რომ როგორმე საზოგადოებას დაუმალონ რა შეთანხმებებთან გვაქვს საქმე. იმიტომ რომ და მაგ თუმცა ცდებიან, იმიტომ რომ საზოგადოება ძალიან კარგად აღიქვავს და იმ პროცესებს, რაც მიმდინარეობს და იმიტომაც არის ამდენი პროტესტი, რაც დრო გავა კიდე მეტი პროტესტი იქნება და საბოლოო ჯამში იქნება რაღაც ცვლილებას მივახციოთ. ამ მიმართულებით, ანუ ტოტალური ცვლილება ეკონომიკო პოლიტიკის ლოგიკის.